გადის ზუგდი და ლექსა კითხეთ რა დაკარგა ზუგდმას ყოველას გონია რომ ზუგდმა დაკარგა ქალაქის სტატუსი და ეხა გვეუბნებიან რომ ქალაქს შევინარჩუნებთ და კარგია და კარს უკრავენ არც ერთ მარცხის ზუგდიკა თვითმართველობა დამოუკიდებლობა დაკარგა ის რომ დამოუკიდებლად შეუძლია საქმების მართვა ის რომ დამოუკიდებლად შეუძლია სამუშაო ადგილების შექმნა ამაზე არც ერთი არსებობს გავიდეთ გამოკითხვაზე ერთად წავიდეთ და ვკითხოთ ზუგდიდელებმა რა დაკარგეს ქალაქის სტატუსი ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ზუგდით ქალაქ ზუგდით დაუძახებს თუ დავიც მე არ ზუგდით შენს მნიშვნელობა არ აქვს თუ მას თვითმართველობა არ ექნება და მის იდენტობა როგორც თვითმართველს და ფუნქცია მოვალეობა არ ექნება ხო ანუ არ მის ისა ძალიან სხვა საუბარია